თავი მეთორმეტე. ამიტომ ჩვენც გვაკრავს რა მოწმეთა ღრუბელი ირგვლივ, ჩამოვიცილოთ ყოველგვარი ტვირთი და დამაბრკოლებელი ცოდვა და მოთმინებით გავირბინოთ ჩვენს წინ მდებარე სარბიელი. დავუმზიროთ რწმენის წინამძღოლსა და სრულმყოფელ იესოს, რომელმაც მომავალი სიხარულისათვის ჯვარი დაითმინა. უგულებელყო სირცხვილი და ღვთის ტახტის მარჯვნივ დაჯდა. იფიქრეთ იმაზე, ვინც მოითმინა ესოდენი მტრობა ცოდვილთაგან, რათა დაძაბუნებულნი სულით არ დაცემულიყავით. ჯერ კიდევ არ შეწინააღმდეგებიღართ ცოდვას სისხლამდე საბრძოლველად და დაივიწყეთ შეგონების სიტყვა თქვენდამი მომართული, როგორც შვილებისადმი. შვილო, უფლის განწვრთნას ნუ უგულებელ ყოფ და მის მხილებებს ნუ წაუყრუებ. რადგან ვინც უყვარს, იმას წვრთნის უფალი. სცემს ყოველ შვილს, ვისაც ღებულობს. დაითმინეთ წვრთნა, როგორც ძეებს, ისე გექცევათ ღმერთი. განა არის ისეთი შვილი, რომელსაც მამა არ წვრთნიდეს. ხოლო თუ დარჩებით წვრთნის გარეშე, რომელშიც ყველას უწევს გავლა, მაშინ ბუშები ყოფილხართ და არაშვილები. თუ ჩვენი ხორციელი მამების წვრთნას მოწიწებით ვიღებდით, განა უფრო მეტად არ უნდა დავემორჩილოთ სულთა მამას, რათა ვიცოცხლოთ. ისინი მცირე დღეებისთვის წვრთნიდნენ თავის ნებისამებრ, ეს კი ჩვენი სარგებლობისთვის, რათა წილი გქონდეს მის სიწმიდეში. ყოველი წვრთნა ამჟამად სიხარულად კი არ გვეჩვენება, არამედ მწუხარებად, მაგრამ შემდგომში მშვიდობიან ნაყოფს აძლევს მას, ვინც სიმართლის მიერ განისწავლა. მაშ გამართეთ ჩამოყრილი ხელები და დაძაბუნებული მუხლები. მოასწორეთ გზები თქვენი ფეხებისთვის, რათა კოჭლმა კი არ გადაუხვიოს, არამედ უფრო განიკურნოს. ეცადეთ მშვიდობა და სიწმიდე იქონიოთ ყველასთან, ურომლისოდაც ვერავინ იხილავს უფალს. გაფრთხილდით, რომ რომელიმე თქვენგანს არ მოაკლდეს ღვთის მადლი, რათა რაიმე მწარე ფესვი არ აღმოცენდეს. ზიანი არ მოიტანოს და ამით ბევრი არ შეიბილწოს. რომ არ იყოს თქვენ შორის მრუში ან უხთო, როგორც ესავი, რომელმაც ერთი შეჭამადისთვის გაყიდა პირმშაობა. რადგან იცით, რომ ამის შემდეგ, როცა მემკვიდრეობით კურთხევის მიღება მოისურვა, უკუგდებულ იქნა და ვერ მონახა მონანიების ადგილი, თუმცა ცრემლებით კი ითხოვდა ამას. ვინაიდან არ მიახლოებულ ხართ მთას, ხელშესახებსა და ცეცხლით აგიზგიზებულს, ან ბურუსით, წყდიადითა და ქარიშხლით მოცულს, არც საყვირისა და სიტყვათა ხმას, რომლის გამგონენი ციტხოვდნენ, აღარ გაგრძელებულიყო სიტყვა, ვინაიდან აღარ შეეძლოთ ნაბრძანების ატანა. ხეციც რომ შეეხოს მთას, ჩაიქოლოს. იმდენად საშინელი იყო ეს სანახაობა, რომ მოსემ თქვა: შეძრწუნებული ვარ და ვკანკალებ. არამედ მიახლეთ სიონის მთასა და ცოცხალი ღვთის ქალაქს, ზეციურ იერუსალიმს და ათიათასობით ანგელოს, მოზე იმე საკრებულოს და ცაში ჩაწერილ პირმშოთა ეკლესიას, ყოველივეს გამკითხავ ღმერთს და განსრულებულ მართალთა სულებს და ახალი აღთქმის შუამავალს, იესოს და საბკურებელ სისხლს, რომელიც აბელის სისხლზე უკეთ მეტყველებს. ფრთხილად, ნუ არყოფთ მოლაპარაკეს, რადგან თუ კი ისინი ვერ გადარჩნენ, რომელთაც ქვეყნად მაუწყებელი უარყვეს. მით უფრო ჩვენ, თუ ზეციდან მაუწყებელს შევაქცევთ ზურგს, რომლის ხმამაც შეძრა მაშინ დედამიწა, ახლა კი აღგვითქვამს და ამბობს: კიდევ ერთხელ შევძრავ არა მარტო დედამიწას, არამედ ცასაც. ეს კიდევ ერთხელ ნიშნავს შეძრულის შეცვლას, როგორც შექმნილისას, რათა დარჩეს, რაც შეუძრავია. ამიტომ ჩვენ, ვინც შეუძრავ სამეფოს ვღებულობთ, გამოვიჩინოთ მადლიერება, რომლითაც ვემსახურებით ღმერთს სათნოთ, მოწიწებითა და მოშიშებით. რადგან ჩვენი ღმერთი მშთანთქმელი ცეცხლია.